ახალგაზრდა მკვლელი გულის არეში არსებული არასპეციფიკური ხასიათის ტკივილით. Razı mı etkileyip serto kardiyograma da rogor imok medet. Xelatron gülü sirtmi arı sinusuri guak sadebiti uniformuli pek bilebi qoveli barguçovani kompleksi istin. Da gülü sirtuli xerciz normaluriya. Guak dominanturi erik bilebi pirvel meyore mesame ganxilipşi. Ki varis kompleksebiz forma xangzi yuba seve normaluriya. Magan çoğun skurat gebas ipros oğar kopiti tek bilebi mesame ganxilipşi. Da aveyipşi. Ეს ტეკბილი ორფაზიანია V4-ში და გასადავებული არის V5-ში და V6-ში. აქ ქვედა განხრებში მესამეში და V-ში ეს ცვლილება შეიძლება მეტყველებდეს მიოკარდიუმის იშემიას. ხოლო გვერდით განხრებში არსებული ცვლილებები არასპეციფიკური ხასიათისაა. როცა მსგავს სიტუაციებში მოხვდებით, ჩვენ სწორად უნდა ორიენტირდეთ კლინიკურ გამოვლინებებზე. თუ კლინიკურ გამოვლინებები არ იქნება, მაშინ უნდა დავწეროთ, რომ ერთოკარდიოგრამაზე არის არასპეციფიკური ცვლილებები. თუ კლინიკური გამოვლინებები იქნება, ვთქვათ როგორც ამ პაციენტში, ტკივილის სახით, მაშინ უნდა გავაკეთოთ დამატებითი ცდები და გამოვავლინოთ სხვა ცვლილებებიც. მაგალითად, ფიზიკურად დავტვირთოთ პაციენტი და განმეორებით გადავიღოთ ერთოკარდიოგრამა. Თუ იქნება ცვლილებები, მაშინ უნდა იმოქმედოთ შესაბამისად. Tu ise var ikneba, maşin şekvizle patienti gavuşçuvat da rağaz roi şenek kual da uybarot, magalitat ertu işemdek, da gami olabit gadavikot ertu kardiyograma. Usart koibiz meznit. Daskun sakit şey izleba etkastrom ertu kardiyogramasya sakhuli ego, tek bilebiz ara spesifikulu sulebevi.